Concurenții se rung să agin tosă, cu taise să arti șor să universitate șoris, ca pom da utiert, ca gebis memorandumi, memorandumi culis mă ostane în șorul bas, ramde nimeni mi-ar tu lebit, ma șoris, studente bistuis, ahali șesat de lobe bis șecna, rogoța sau lo practicis, stagire bista, șem gomit da sac mebis mi-ar tu lebit, aseve memorandumi smehedit, ce activat uitan am șorul, scoada scoacul lebit proiecte și, radganat, concurenții se rung să agin tos. Strategiul მიმართულებათა აქვს, სხვადასხვა მიმართულებით, კვლევების წარმოება განსაკუთრებით, კონკურენციისა და მოხმარებელთა უფლებების დაცვის მიმართულებით და ასევე დავგეგმავთ და ვითანამშრომლებთ როგორც ადგილობრივ, ასევე საერთაშორისო საკონფერენციო პლატფორმებზე წავსდგეთ ერთობლივად იმ პროექტებით, რომელიც გააჩნია ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს და იმ შედეგებით და იმ საკითხებით, რომელიც აქვს კონკურენციის ეროვნულ სააგენტოს. Ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ჩვენი უნივერსიტეტი შეძლებს კონკურენციის პოლიტიკის აკადემიური განზომილების მნიშვნელოვან განვითარებას საქართველოში. ხოლო რაც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, იმედი გვაქვს, რომ კონკურენციის სააგენტოს შესთავაზებს ჩვენ სტუდენტებს სტაჟირების და მომავალი დასაქმების საინტერესო პირობებს. Agentos, შევთავაზეთ ჩვენი სტუდენტების სტაჟირების პროგრამები, და რა თქმა უნდა, სამომავლო დასაქმების პერსპექტივა, ასევე სააგენტოსთან ერთად გეგმავთ არაერთი მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას, რომელიც ხელს შეუწყობს ჩვენი სტუდენტების განვითარებას, როგორც პროფესიული მიმართულებით, ასევე აკადემიური, და ჩვენთვის ძალზე მნიშვნელოვანი გახლავთ მსგავსი თანამშრომლობა საქართველოში ოპერირებულ მოღვაწ მნიშვნელოვან ორგანიზაციებთან და იურიდიულ პირებთან.